სამთავრობო სექტორის წარმომადგენლებმა მიმართეს საქართველოს მთავრობას და პრემიერ-მინისტრს და მოსთხოვეს, რომ გადააყენოს თანამდებობიდან იუსტიციის მინისტრი თია წულუკიანი. ისინი ამბობენ, რომ მართლმსაჯულების სისტემაში რეფორმების პროცესის ჩავარდნა სწორედ უშუალოდ უკავშირდება თია წულუკიანს, სწორედ ის არის პასუხისგებელი ამ საკითხებთან დაკავშირებით და ითხოვენ საქართველოს მთავრობისგან, რომ თია წულუკიანი თანამდებობიდან გადააყენოს. წინააღმდეგ შემთხვევაში სამთავრობო ორგანიზაციები არაპირებენ იმ პროცესში ჩართვას, რომელიც უახლოეს პერიოდში უნდა წარიმართოს და ეს არის მთავარი პროკურორის შერჩევის პროცესი. მიუმართავთ საქართველოს მთავრობას გადააყენოს იუსტიციის მინისტრი თეა წულუკიანი, იმიტომ რომ მან წლების განმავლობაში ვერ გაართვა თავი ამ მნიშვნელოვან მისიას, რასაც მართლმსაჯულების სექტორში რეფორმა ქვია. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ პირობების გათვალისწინებით არ არის სწორი, თუკი ჩვენ ჩავერთვებით კონსულტაციაში მასთან იმ პროცესში, რასაც მთავარი პროკურორის არჩევა ქვია. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ შემთხვევაში ეს ადამიანი არ იქნება მიმართული იმისკენ, რომ მართლაც დამოუკიდებელი, მიუკერძოებელი და ღირსეული მთავარი პროკურორი არჩიოს, ამიტომ ჩვენ მას მაგიდასთან არ დაუჯდებით. იუსტიციის მოქმედი მინისტრის პირობებში მონაწილეობა, კონსულტაციებში ჩართვა ჩვენთვის არის პრინციპულად მიუღებელი, როდესაც ბატონი პრემიერი საუბრობდა გასული კვირის მოვლენების ფონზე, რომ ის მზად არის უზრუნველყოს პროცესის ღიაობა, ჩართულობა, ფართო მონაწილეობა. ჩვენი მხრიდან ამ პროცესის მისაღებად არის ასეთი პირობა, რომ ჩვენ მზად ვართ ამ პროცესში მივიღოთ მონაწილეობა ერთი პირობით. თუ ეს პროცესი იქნება წარმართული და ხელმძღვანელობას განახორციელებს არა მოქმედი იუსტიციის მინისტრი, არამედ სხვა კონკრეტული პიროვნება, რომელიც დაიკავებს ამ პოზიციას. მათუნდა ესმოდეთ თავიანთი პასუხისგებლობა და პასუხისგებლობა იმ მინისტრისა, რომლის გამოც ფაქტიურად ყველა რეფორმა, რომელიც დაიწყო მართლმსაჯულების სფეროში, ასევე ბევრ სხვა სფეროში, იქნება ეს ნარკოპოლიტიკის რეფორმა, იქნება ეს დამოუკიდებელი საგამოძიების მექანიზმის შექმნა, ყველა ეს რეფორმა დაწყებული იქნა, ან შეფერხდა, ან გადავადდა, ან საერთოდ ჩავარდა. ჩვენ ვუკავშირეთ, რა თქმა უნდა, ერთ ადამიანისთვის ყველაფრის დაბრალება ძნელია, მაგრამ სამწუხაროდ ერთ-ერთი მთავარი მონაწილე ამ პროცესებისა და ერთ-ერთი მთავარი შემაფერხებელი ამ პროცესებისა იყო ქალბატონი თეა. ბოლო დღეების განმავლობაში პირველად არ არის, როდესაც ხედავთ, რომ იუსტიციის მინისტრი არ არის ადეკვატური იმ მოვლენების, რაც ქვეყანაში ვითარდება. მათ შორის ჩვენ ნახეთ, რომ იმ ფონზე, როდესაც პრაქტიკულად საზოგადოების სრული კონსენსუსი არსებობდა და არსებობს პროკურატურის მიმართ უნდობლობაზე და კონკრეტულად მთავარი პროკურორის მიმართ უნდობლობაზე და გადადგა ეს ადამიანი, ქალბატონი თეა წულუკიანი კვლავაც მადლობას უხდიდა მას გაწეული საქმიანობისთვის და ის ვერ აფასებდა ადეკვატურად იმ გამოწვევებს, რა გამოწვევებიც არსებობს სწორედ პროკურატურასთან და მთლიანად მართლმსაჯულების სისტემასთან მიმართებაში. პროკურორის შერჩევის პროცესში, რომ უკვე არსებობს კითხვის ნიშნები და ხარვაზდები, არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის ადასტურებს ის ფაქტიც, რომ თეა წულუკიანის მხრიდან და იუსტიციის სამინისტროს მხრიდან გარკვეულმა არასამთავრობო ორგანიზაციებმა ოფიციალური მიპატიჟება და მიწვევა, რომ ისინი ჩაერთონ მთავარი პროკურორის შერჩევის პროცესში, რომ წარადგინონ თავიანთი კანდიდატი, არ მისვლიათ. სწორედ ამიტომ არასამთავრობო ორგანიზაციები აცხადებენ, რომ ამ პროცესს საზოგადოების მხრიდან არანაირი ნდობა არ აქვს. შექმნილი პოლიტიკური კრიზისის მიუხედავად, როგორც ჩანს, მაინც იუსტიციის სამინისტრო არ გეგმავს და არაპირებს, რომ იყოს ინკლუზიური და ღია ყველა იმ ჯგუფისთვის, რომლის მონაწილეობაც სამართლიანი და მნიშვნელოვანი იქნებოდა ამ პროცესში. ეს კიდევ ერთხელ მიანიშნებს იმაზე, რომ სამინისტროს ამჟამინდელი ხელმძღვანელობის პირობებში საზოგადოებას არ აქვს მოლოდინი, რომ ეს პროცესი იქნება სამართლიანი, ობიექტური და ღია. იუსტიციის სამინისტროს აქვს ხედვა, ესე ჩანს ყოველ შემთხვევაში, რომ მათი პოლიტიკური გემოვნებისთვის მიუღებელი ესათვის უმაღლესი სასწავლებელი, რომლებიც დაკავშირებული შესაძლებელია ყოფილიყვნენ ყოფილი ხელისუფლების ან მოქმედი ხელისუფლების პირებთან, არ მოხვდეს ამ სიაში. საუბარია თავისუფალ უნივერსიტეტზე, საუბარია ჯიპასზე, საუბარია ჯიპასზე და ამით ერთგვარად გამოხატოს მინისტრის პირადი პოზიცია და დამოკიდებულება ამ ადამიანებისადმი. ანალოგიურად შეგვიძლია ვთქვათ არასამთავრობო ორგანიზაციებზე. ჩვენი ორგანიზაცია ვერ ნახე ჩამონათვალში, რაც გარკვეულწილად გამიკვირდა, მაგრამ კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ორგანიზაცია ყოფილი მოწეული, ჩვენ ამ პროცესში მაინც არ ჩავერთვებოდი. 1000 ორგანიზაცია საქართველოში და ალბათ რომელიმე დათანხმდება ამ პროცესში მონაწილეობას და შემდეგ იტყვიან, რომ აი არასამთავრობო ორგანიზაცია მონაწილეობდა ამ პროცესში და ეს იყო შეთანხმებული თითქოს არასამთავრობო სექტორთან. არასამთავრობოების ნაწილის მსგავსად ასევე უმაღლეს